მოგესალმებით თქვენი მყოფებით ტაროს არხზე სადაც დღეს უნდა შემოგთავაზოთ აი ასეთი გაშლა ტაროს გაშლა სურვილის ასრულებაზე კი თუ არა პასუხი დიდი ხნის ოცნების შესრულების პერსპექტივაზე გაიშლება ოშო ძენ ტარო შეგახსენებთ თქვენი მყოფებით ტაროს არხზე და მიმდინარეობს ტარო საჯარო გაშლა. პირდაპირ ეთერში გაიშლება ტაროს კარტი. სურვილის ასრულებაზე. აი დიდი ხნის ოცნება და მისი შესრულების პერსპექტივაზე. აბა ვნახოთ. ნახოთ აბა. არო გაიშლება სამ ვარიანტად. რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი ის იქნება თქვენი. არო გაიშლება სქემის მიხედვით. შეგახსენებთ იშლება ტარო ასეთ თემაზე. სურვილის ასრულების პერსპექტივა. დიდი ხნის ოცნების ასრულების პერსპექტივა. რამდენად გაქვთ ასრულდება თუ არა. აბა ვნახოთ. ჯერ დავიწყოთ აქედან. რა იყო ადრე? ხედავ საუბარი გვექნება პირად საკითხებზე მამაკაცისა და ქალის ურთიერთობაზე თქვენ ცხოვრებაში თქვენს პირად ცხოვრებაზე ეს არის პირველი ვარიანტი და საუბრობთ ყველაფერი როგორ დაიწყო აქ გამოჩნდა ინფორმაცია რომ თავიდანვე დასაწყისშივე ეს ურთიერთობა იყო განწირული, ვინაიდან რომელიღაცა მხრიდან ან თქვენგან ან მისგან ეს არ იყო გულწრფელი გრძნობა. თავს გაჩვენებდათ ძალიან მოსიყვარულე ადამიანად, მაგრამ სინამდვილეში იყო სხვა. აგრეთვე ეს ურთიერთობა იწვევდა თქვენში ხშირად გაღიზიანებას, იმიტომ რომ ისე ვერ იყო როგორც თქვენ ქსოვდათ და თქვენ გინდოდათ. შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო თქვენი მოგზაურობა, აი, როიტყვი ხიფათიანი მოგზაურობა. აი, ამ ურთიერთობაში ყოფნის დროს თქვენი მოგზაურობა ხიფათებით და უსიამოვნებებით. აი, ასეთი იყო ეს ურთიერთობა თავიდან დასაწყისში. შემდეგ, ხო ძირითადი რა ხდება? ანუ ეხლა ეხლა რა ხდება? თქვენთვის უკვე ცნობილია ეს ყველაფერი და ხართ ეხლა იმ ეტაპზე, როცა აცნობიერებთ ამ თქვენს ურთიერთობას, ჩემოკარგო, ხართ უკვე გაძლიერებული, როიტყვენ, თქვენ ეტყობა გაქვთ ის ცოდნა, რაც არის საჭირო, აი რო სიბრძნე, რასაც ქვია. სიბრძნე კი მოდის გამოცდილებების შედეგად, ხო ესეა? თქვენ მიღებული გაქვთ საკმაოდ როიტყვენ არასასურველი გამოცდილება აი ამ ურთიერთობიდან და შესაბამისად თქვენ მიღებული გაქვთ უკვე სიბრძნე რომელიც აი ამ განსაცდელმა შეგძინათ ამ განსაცდელმა ყოველი განსაცდელი ჩვენ გვეხმარება რაღაც ერთი ნაბიჯით უფრო მაღალ დონეზე განვითარდეთ სულიერად შემდეგ რა იქნება? ეხლა უკვე გაეცემა პასუხი თქვენი ოცნების და თქვენი სურვილის ასრულების პერსპექტივას. აბა ვნახოთ. თქვენი ოცნების ასრულების პერსპექტივას.
როგორც გითხარით, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ მიღებული გაქვთ აი ძალიან მწარე გამოცდილება, ეს გეხმარება თქვენ, რომ ძალიან ბრძნულად მიუდგეთ თქვენს მომავალს. თქვენ გაქვთ სურვილი, აქ ჩანს სურვილი, კერძოდ თქვენი პირადი ცხოვრების მოწესრიგებაზე, რომ როიყვნენ დაადგეს საშველი თქვენს პირად საკითხებს, თქვენს პირად ცხოვრებას და მოწესრიგდეს, ასე ვთქვათ, დალაგდეს. ჩანს აქ თქვენი ფიქრები, იცით რა არის, ხოთიშორის მაიზამარც არც ცდილობთ, რომ რაღაც აი ხელოვნურად არც ცდილობთ, რომ რაღაცა მოწესრიგდეს და იაქტიუროთ და უშოთ აი მამაკაცის გაცნობის მიმართ და რაღაც. არა. ნებაზე ხართ, ნებას მიყვებით, გესმით? აი ცხოვრებისეულ დინებას მიყვებით. თქვენი სიბრძნის როიტყვენ დახმარებით. თქვენ უკვე ისე ხართ გაძლიერებული ცხოვრებაში, ისე ხართ გაძლიერებული, რომ უკვე აქტიურობაც არ გჭირდებათ, გესმით? აი თქვენი სიბრძნეებით იქცევით, უკვე თითოეული თქვენი ნაბიჯი არის უკვე გათვლილი ბუნებრივად უკვე. შეიძლება ითქვას, რომ აი უკვე აცრილი ხართ, აცრილი ბუნებრივად აი ამ საშიშურებებზე, რომ ესე არ მოხდეს. თქვენ უკვე აღარ შეცდებით ცხოვრებაში, ენდეთ თქვენს ინტუიციას. ძალიან კარგად გაქვთ განვითარებული ინტუიცია, თუმცა ზოგჯერ კი არა და ზოგჯერ აი ამოტივტივდება ხოლმე ის ძველი ფიქრები, გესმით, რომელიც აფრკოლებს რაღაც აი ახალი ქვეცნობიერის დონეზე ახალი აზრების და ახალი თქვენ შეტყობინებების შემოსვლას აფრკოლებს, გესმით? და ამიტომ თქვენი ქვეცნობიერი ცოტა ეცადეთ, რომ ამ მედიტაციებით, ლოცვებით, რომ გაასუფთავოთ თქვენი ეს ქვეცნობიერი აზრები. მესამე თვალი, რომელიც საკმაოდ კარგად გაქვთ განვითარებული, გეხმარებათ თქვენ უკვე შემდეგ უფრო ჯგვიანური ნაბიჯების გადადგმაში. და თქვენ გამოჩნდით აქ, რომელიც ხართ აბსოლუტურად მინდობილი სამყაროზე, აბსოლუტურად, და სამყაროც არ აპოვნებს ჩემოკარგო. გადმოვა თქვენკენ მადლი, იცით როგორი? აი სულიერ სიმშვიდეს იგრძნობთ, შეიძლება უკვე გრძნობთ კიდევაც ამას. შეიძლება გრძნობთ. აქ ესე გამოჩნდა. რაც შეეხება სურვილების ასრულებას. სურვილის ასრულება აი ამ პირველ ვარიანტში, ხო? მაინცამაინც დიდი სურვილი არ გაქვთ, იმდენად ხართ დაღლილი აი რაღაც აი ამ ცხოვრებით, იმდენად ხართ სტრესიდან ახალი გამოსული და იმდენად ხართ დაღლილი, რომ აი ბედნიერად გრძნობთ თავს აი ამ სიმშვიდეში, სიწყნარეში, აი ამ სიბრძნეში, რაც თქვენ მიიღეთ, გესმით? რაც მოგიტანათ აი ამ განსაცდელმა. მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო თქვენს პირადი ცხოვრების მომავალს. როგორ ხედავს, აბა ვნახოთ. სულ ცალკე დავუსვათ აი ესეთი შეკითხვა. როგორ ხედავს? როგორ ხედავს, ვნახოთ აბა თქვენს პირად ცხოვრებას ოშო ძენ ტარო, როგორ ხედავს? ეს არ არის ძალიან შორი პროგნოზი, შორი დროის და შორი დიდხანგრძლივი პერიოდის პროგნოზი. სადღაც, ну, 1-2 წელი დაახლოებით. აქ არის აი ესეთი სიტუაცია, საკუთარ თავში ხართ დარწმუნებული, მაგრამ ძალიან ძალიან დარწმუნებას არ გამოგივიდეთ ახლა თქვენ, იმიტომ რომ ადამიანი ხმა მოხუცებულობამდე უშვებს შეცდომას და ძალიან დარწმუნებული ნუ იქნებით ამაში, რომ ვთქვათ არ დაუშვებს შეცდომას. ხო, აქ არის თქვენი საკუთარი თავის გამოცდა. და კიდევ და კიდევ გიმეორებთ, ძალიან ბედნიერად და კმაყოფილი ხართ თქვენ დღევანდელი აი ამ ცხოვრებით, როგორც დღეს ცხოვრობთ. მოდით აბა ახლა კონკრეტულად დავსვავ შეკითხვას, რაზედაც არის ახლა ეს გაშლა, ხო? კი თუ არა. აბა ვნახოთ, კი თუ არა. თქვენი ჩანაფიქრი
თქვენ ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. ასრულდება თუ არა? აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა რას გვეტყვის ტარო. ნახეთ რა მოვიდა. თუმცა შენელებულია რაღაცა სიტუაციები და რაღაცა მოვლენები თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მუთბინებით და აი ამ სამყაროსთან თანადგომით, ჩემოკარგო თქვენი აი ეს ფიქრები, თუმცა მოგვიანებით, მაგრამ მაინც აგისრულდებათ. აქ ესეთი ინფორმაცია. ვერ გეტყვით, რომ ძალიან დამშვიდებული იქნება თქვენი ცხოვრება, სანამ ეს აგისრულდებათ, აი ეს თქვენი ჩანაფიქრი, მაგრამ არის დიდი პერსპექტივა, რომ თქვენი ჩანაფიქრი ასრულდეს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა. ასეთი იყო პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. იშლება ოშო ძენდარო ასეთ თემაზე. რამდენად არის პერსპექტივა თქვენი სურვილების ასრულების? კი თუ არა? პასუხი გაეცემა დიდი ხნის ოცნების შესრულების პერსპექტივას. ჯერ დავიწყოთ საუბარი იქიდან. ყველაფერი ეს როგორ დაიწყო? ცოტა შევეხოთ წარსულს. გარკვეული სავესტილებო რომ შემექმნას. მომხდარზე. აბა ნახოთ, რა იყო? როგორ დაიწყო ეს ყველაფერი? მეორე ვარიანტი. თქვენი წარსული. თქვენი წარსული. აქ შანს თქვენი ბუნება, თქვენი ჩაგედილი ბუნება, რომ თქვენ აკონტროლებთ თქვენს აი ემოციებს, მაგრამ ეს ემოციები არის საკმაოდ ნეგატიური და რომ არ გაგეკონტროლებინათ ეს თქვენი ემოციები, ეს თქვენი ნეგატიური განწყობა, მაშინ კიდევ უფრო ცუდად იქნებოდა თქვენი საქმე. და აცნობიერებთ ყველაფერს, გადაფასებას ახდე, მოახდინეთ უფრო ზუსტად, ამას ვამბობ მე წარსულს. უკვე მოახდინეთ თქვენ გადაფასება თქვენ ცხოვრებაში, რომ არ უნდა გაგეკეთებინათ ეს და რომ აი ამეების ნაცვლად უნდა მოქცეულიყავით ასე და ასე. თქვენ უკვე შეიძინეთ ახალი ხედვა. აი სხვანაირად უყურებთ უკვე ცხოვრებას, ხომ გესმით? თქვენი მდგომარეობა ეხლა ამ დღესდღეობით როგორ გზნობთ თავს? თქვენ უკვე ხართ აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, რაც გადაიტანეთ წარსულში. შეგძინათ ამ ყველაფერმა მოთმინება, ამ თვით კონტროლმა შეგძინათ მოთმინება და ყველაფერი კარგისკენ მიდის. გესმით? აბა ვნახოთ ახლა ეს კარგი რა იქნება. რა იქნება კარგი? კარგი. კარგი იქნება, ჩემო კარგო, ის, რომ თქვენი ცნობიერება სუფთავდება და თქვენ ცხოვრებაში შემოდის უფრო მეტი პოზიტივი და მეტი სწორი და კარგი ენერგიები, რაც თქვენთვის არის აუცილებელი. ხლა ეს ისეთი კარტია მოვიდა აქ, რომ ძალიან ფართო სპექტრი, რომ ყველაფერში რომ გაგიმართლებთ. რომ გესმით, ყველაფერში გაგიმართლებთ. და ეს იქნება თქვენი, რო იტყვენ, აი წარსულის შედეგი, რაც გასწავლათ თქვენ ამ წარსულმა. ჩახართ თქვენ ძალიან კმაყოფილი. აი ამ კარტიდან შემიძლია ვთქვა,
რომ თქვენს ისევე როგორც წინა ვარიანტში, თქვენს აგესრულდებათ თქვენი ოცნება, ოღონდ ცოტა მოგვიანებით. აბა ვნახოთ, დავადასტუროთ კიდევ რამდენიმე კარტით. კი თუ არა, აბა რამდენად არის პერსპექტივა თქვენი სურვილის, თქვენი ოცნების ასრულების. თქვენი ოცნება ასრულდება მას მერე, რაც მოხდება აი თქვენი ენერგეტიკული სისტემის გასუფთავება. აი რაღაცა დაიწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ახლიდან ახალი პერიოდი დაიწყება თქვენ ცხოვრებაში. რაღაც მტკივნეული წარსული დამთავრდება, დაასრულებთ თქვენ ამ მტკივნეულს წარსულს და აი ახლიდან იწყებთ, როიტყვენ აი ნახეთ გამოჩნდა თქვენი პირადი ცხოვრება, სავარაუდოდ ეს მეორე ვარიანტიც ეხება პირად საკითხებს, გამოჩნდა აქ თქვენი პირადი ცხოვრება, რომელიც არის როიტყვენ აი ნაზავი ფიზიკური და სულიერი ურთიერთობების, ჰარმონიული. მინდა გაჩვენოთ ეს, აი შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, მოათავსოთ თქვენს მობილურში. აი ამ ურთიერთობას მიაღწევთ მხოლოდ მას შემდეგ, როცა ძალიან მტკივნეულად დაასრულებთ რაღაცას. რაღაცა ერთი პერიოდი დამთავრდება თქვენ ცხოვრებაში მტკივნეულად. სულიერ ტკივილზე მაქვს საუბარი და არ არის გამორიცხული, რომ დეპრესია მოგიცვათ და შეიძლება ითქვას, აი სხეულის ტკივილი იქნება, სულიერი გადასული ფიზიკურ ტკივილში. აგრეთვე აქ ჩანს თქვენი გაძლიერება ენერგეტიკულ დონეზე, გაძლიერება, რაშიც გეხმარებათ სამყარო და თქვენი სიბრძნე, რასაც შეიძენთ თქვენ ცხოვრებაში. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი, საკმაოდ კარგი, თუმცა აი ამ კარგ დასასრულს ესეთი არასასურველი და ტკივილიანი წარსული ხდებოდა წინ. და მესამე ვარიანტი. მესამე ვარიანტი საუბრობთ ასეთ თემაზე: კი თუ არა, ტარო გაიშლება სურვილის ასრულების პერსპექტივაზე. პასუხი დიდი ხნის ოცნების შესრულების პერსპექტივაზე. აბა ნახოთ, როგორი პასუხი დაიდება. ნახოთ აბა რა პასუხს გაგვცემს ჩვენ ოშო ძენ ტარო. რა იყო წარსულში, როგორ დაიწყო ყველაფერი? ძირითადად ეხლა, ალბათ ეხლა როგორ ხართ, როგორ მიმდინარეობს თქვენი ცხოვრება, თქვენი ემოციები, თქვენი მენტალური სფერო და რა იქნება? რა იქნება? აბა ნახოთ. რა იყო? როგორ დაიწყო ყველაფერი? აბა ნახოთ, როგორ დაიწყო. როგორ დაიწყო? თავიდან დაიწყო ძალიან სულელური, იმპულსური ნაბიჯებით, გაუთვალისწინებელი და წინ დაუხედავი ნაბიჯებით, რასაც მოყვა სულიერი ტკივილი და თქვენ აი ამ ტკივილს, აი ამ ფიქრებს, როიტყვენ აი იკლავდით თქვენს თავში. გესმით, ვერ გამოხატავდით ამას და ცოტა არ იყოს თქვენს ნერვულ სისტემაზე და თქვენს ემოციებზე და მენტალურ სფეროზე უარყოფითად იმოქმედა ამ ყველაფერმა. ჰქონდათ დიდი პოტენციალი, რომ თქვენ ამას დაძლევდით, საკუთარ თავში იყავით დარწმუნებული, რომ ამას გააკეთებდით, ეს გამოვიდოდა ისე როგორც თქვენ გინდოდათ, მაგრამ ყველაფერი ისე არ წარიმართა როგორც თქვენ გინდოდათ. აბა ეხლა როგორ განიცდით, რას განიცდით? ნახოთ ახლა.
ეხლა შეიძლება ითქვას, რომ მიმდინარეობს უკვე თქვენი სარეაბილიტაციო პერიოდი. ემოციურად უნდა აღსდგეთ, გესმით, დაზღნარდეთ, დამშვიდეთ მენტალურად. გულის ენერგეტიკული ჩაკრა, აგრეთვე განიცდის რეაბილიტაციას, ასე ვთქვათ, აგრეთვე თქვენი აზროვნება, თქვენი ჯანმრთელობა გამოჩნდა აქ, რომ არ არის რაღაც კარგად ამ ემოციურ ფონზე. თუმცა ყველაფერი დამაგდება, ყველაფერი გამოსწორდება და ეხლა ვნახოთ, როგორი იქნება თქვენი მომავალი. აბა ვნახოთ. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ასეთია. ბოლომდე არ გაკმაყოფილებთ ეს, ვიტყვენაი, სრულყოფილებისთვის რაღაცა არ გასვენებთ, იცით, თქვენი აი სულიერი სრულყოფილებისთვის, ცხოვრებისეული სრულყოფილებისთვის არ გასვენებთ, რაღაცა არის, რაც გიღრნით გონებას და სურვილს ბადებს თქვენში, რომ კიდევ განაგრძოთ მოგზაურობა ცხოვრებაში და სათავგადასავლო მოგზაურობა, ასე ვთქვათ. და ხართ კიდევ ილუზიებში, იცით, რომ იქნებ და ეხლა გაგიმართლოთ, იქნებ და ეხლა გაგიმართლოთ. მოდით აბა დავსვათ ასეთი შეკითხვა ჩვენ ბოშოძენ ტაროსთან. რაც თქვენ ჩაიფიქრეთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ ახდეს აი ეს სურვილი? კი თუ არა? ახდება თუ არა? აბა ვნახოთ. აბა ნახოთ, რა პასუხი აქვს ბოშოძენ ტაროს. ნახოთ. სურვილის ასრულებაზე, თქვენი სურვილის ასრულებაზე. ეს არის მესამე ვარიანტი. თქვენი სურვილის ასრულებაზე. სასწაულია, აქაც ამოვიდა შეყვარებულთა კარტი. მოთმინებით, ყველაფერი კარგად დაალაგდება. უბრალოდ ხანდახან კიდევ თქვენ გაგიხსენებთ ხოლმე აი ეს წარსულის სტრესი, ასე ვთქვათ. ისე ზოგადად არ ახართ თქვენ აი ძალიან პესიმისტური ადამიანი და რაღაცა. თუმცა ქონდათ რაღაცა ისეთი პერიოდი აი წარსულში, რომ ძალიან დათგუნული და როგორ იყავით, იცით, აი იკლავდით თქვენს თავში ამ ფიქრებს, ამ სევდას და აი ამ უკმაყოფილებას თქვენი ცხოვრების მიმართ. ხო, ესე იგი, მოლოდინით და აი ამ წარსულის პატერნების მოგონებების გადალახვით თქვენ მოგივათ პირაცხოვრებაში ბედნიერება, ჰარმონია და თქვენ აი სულიერი ჰარმონია, აი ნახეთ პიროვნებასთან, რომელიც ჩანს. აქ ჩანს სულიერი და ფიზიკური ჰარმონია ქალსა და მამაკაც შორის და ღმერთმა ქნას, რომ ასრულდეს აი ეს ინფორმაცია ისე, როგორც გამოჩნდა. თუმცა კიდევ გაფრთხილებთ, რომ გაითვალისწინოთ, წარსულიდან გამოდით და ნუ ჩაიციკლებით წარსულის მოგონებებში, რაც მოხდა გაუშვით წარსულში და თქვენ გელოდებათ ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი მომავალი. ასეთი იყო მესამე ვარიანტი. გაიშალა ოშოძენ ტარო. და საუბრობდით ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა სურვილის შესრულებაზე. კი თუ არა? პასუხი: დიდი ხნის ოცნების შესრულების პერსპექტივაზე. ტარო გაიშალა სამ ვარიანტად, რომელი ვარიანტიც რეზონირდა თქვენთან მიმართებაში, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. გამოიწერეთ ტაროს არხი და იქვე გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ჩვენს არხზე, და აგრეთვე ტაროს საჯარო გაშლები. აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, რაც აუცილებელია ტაროსთვის, იმისათვის უფრო კარგად იმუშაოს და უფრო ზუსტი ინფორმაციები მოგვაწოდოს. აგრეთვე აქვე შეგახსენებთ, ვისაც გაქვთ სურვილი, ვისაც გაგიჩნდება სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის,
და მირეკეთ ან მომწერეთ ტელეფონის ნომრებზე 599577 3 4 3. გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი გიპასუხებთ. აი ასე მუშაობს პერსონალურად ტარო. პერსონალური კარტა ასეა. ხო, ასე დაგვარეთ ჩვენი საჯარო გაშლა, ტარო საჯარო გაშლა დასასრულს მიუახლოვდა. მინდა გესურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.